ძალიან გთხოვთ, დამეხმარეთ ამოვხსნა ერთი საიდუმლო. დღეს ჩემს მეოთხე კლასელ შვილს სკოლაში მიცეს ესეთი დავალება. რეზო ამბობსო, რომ მეო იმდენი დამყავს, რამდენიც მაცო. მაგრამ რეზოს დაამბობსო, მეო ორჯერ მეტი ძმა მყავს, ვიდრე დაო. რეზოს მამა ამბობს, რომ მე იმდენი ვაჟიშვილი მყავს, რამდენიც ქალიშვილი მინდოდა რომ მყოლოდაო. რეზოს დედა ამბობს, რომ მე იმდენი ქალიშვილი მყავდა ჩათქმული, რამდენიც ვაჟიშვილი შემეძინაო. რეზოს დედმამიშვილების გამომწელავი ბებიაქალი ამბობს, რომ მეო რაც მახსოვსო, აგენი 6 აჰაჰა 8 ცალი გამევიყვანეთ სამშობიაროდან. რეზოს ბიძაშვილი ამბობს, იქვე ცხოვრობს ახლოს ხოფასთან, რომ რეზოს იმდენი ძმა ყავს, რამდენიც ერთ ნახევარი კვადრატული ფესვი 17-დან ყავს დაო. რეზო ამბობს, გამაგებიეთ ბოლო-ბოლო ვისი შვილი ვარ. იაფი ავიაბილეთები avia.ge.